კიდევ ერთი განსაკუთრებული დღეა საქართველოში. ქართულმა ერმა გამოიჩინა უდიდესი სიკეთე, რომელიც გადმოიღვარა ამ სატელეფონო ზარებში. ახთა სასწაული მრავალი ნატურა ასრულდა და ჩვენც ფისწალობით კიდევ არაერთ სახს გადავცემთ ამ პატარა ლამას მრავალშვილიან ოჯახებს და მე მინდა რაც ყველაზე მთავარია უდესი მოგზალები და მოწიწებით დიდი მადლობა გადაუხატო მსლიობანს ბატონ პაატა ბურჭულაძეს იმისათვის რომ თითოეულ ჩვენთაგანს გვაძლევს შანსს ვაკეთოთ სიკეთე და დავეხმაროთ იმ ადამიანებს ვისაც ეს ყველაზე მეტად ჭირდება დიდი მადლობა პაატა